ამიერიდან ბოლნეში განსხვავებული ურნები შეგხვდებათ. სპეციალური კონტეინერები ქალაქში ნაგვის ურნების გვერდით დაიდგა და მასში მხოლოდ პოლიეთილენის ნაწარმი მოთავსდება. პლასმას რაღაცა იქნება ჩაყრი ახლა. კარგი არის რა, ახლა არ დანაგვიანდება ალბათ, უფრო ნაკლებად სიმასნის და ეს გადამუშავდება კიდევ ხელმეორედ მოხმარებისთვის. ანუ გამოაცალკევ და აღარ რა თქმა უნდა. ისედაც ვასალკევებდი, მაგრამ ახლა უკეთესი არის, საშუალება მაინც იქნება, რომ ჩავაგდო სადმე. 30 განსხვავებული ურნა ბოლნიში იმ პროექტის ფარგლებში დაიდგა, რომელიც ადგილობრივ მუნიციპალიტეტმა ქვემო ქართლის საინფორმაციო საზოგადოებრივ ცენტრთან ერთად განახორციელა. მისი მიზანი კი საყოფაცხოვრებო ნარჩენების გახარისხება და ეკოლოგიურად სუფთა გარემოს შექმნაა. 30 ურნა განთავსდება ჯერჯერობით მხოლოდ ქალაქის ცენტრალურ უბანზე, ხოლო შემდგომში გათვალისწინებული არის სავარაუდოდ დამატება. ამაზე მუშაობთ, მხოლოდ ჩაიყრება პოლიეთილენი ბოთლები. ამიერიდან მოსახლეობას ქალაქ ბოლნიში საყოფაცხოვრებო ნარჩენების დახარისხება მოუწევს. პოლიეთილენის ბოთლი სპეციალურ ურნაში უნდა მოთავსდეს.